მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში კი გადაცემა ექიმი გვირჩევს, ისე ვბრუნდებოდ ექიმისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეს ჩვენ ყელის, ყურისა და ცხვირის პრობლემებსა თუ დაავადებებზე ვისაუბრებთ, ასევე მოგიყვებით მათი სიმპტომებისა თუ მკურნალობის შესახებ და ამ ყველაფერს კი სამედიცინო კორპორაცია ევექსის ოტორინოლარინგოლოგი ქალბატონ ნინო ლომიძე გვეტყვის საინტერესო რჩევებს, რომელიც ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონ ნინო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდი თავდაპირველად დავიწყოთ, რატომ უნდა მივაქციოთ ყურადღება ყელს, ყურს და ცხვირს? რატომ არის ზურგადოები ჩვენთვის მნიშვნელოვანი და რა დაავადებები არსებობს ზოგადად? დაავადებები ყელის, ცხვირის და ესე იგი ყურის არიან ძალიან მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციებს ასრულებენ ეს ორგანოები, ხო, ასეა. ანუ ყური სმენა ყველაზე მთავარია, ხო, თანასწორობა ასევე, ცხვირი ყნოსვა, სუნთქვა, დაცვა ორგანიზმის და ყელის, რა თქმა უნდა, ყლაფვა, ანუ გემოვნება, ხო, ასე შემდეგ. ამიტომ ამ დაავადებების დროს, როცა ეს ყურის, ცხვირის და ყელის დაავადებები ხდება, თავისთავად ეს დაავადებები იწვევს ამ ორგანოების ფუნქციის დარღვევას და ეს ფუნქციების დარღვევა ძალიან უსიამოვნო რამეა. და მაგიტომაც აუცილებელია, რომ მივხედოთ ამ ორგანოების სწორედ და თუ დაავადება რაღაც დაგვემართა, სწორედ მართოთ ამ დაავადებას, რომ არ მოყვეს გართულება და დროულად მორჩეს ეს დაავადება. რა დაავადებები შეიძლება განვითარდეს ამ ორგანოებზე? ძირითადი დაავადებები, რა თქმა უნდა, არის ალბათ ინფექციური. ამ სეზონიდანაც გამომდინარე, უკვე რო აცივდა და უკვე დაიწყო ეს ვირუსები და ძირითადად ეს არის, რა თქმა უნდა, ინფექციური დაავადებები. ასევე, რა თქმა უნდა, ტრავმები ძალიან ხშირია ამ ორგანოების. ასევე, ნუ დამწვრობა და ასე შემდეგ სხვა ტრავმებს მიეკუთვნება და სიმსივნეები, როგორც არის საკურორე, ძალიან ხშირია. და ალბათ ყველაზე საშიშიც არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან უფრო ძნელია მკურნალობა, ჯერ გამოკვლევა, მერე მკურნალობა და თითქმის ყველა დაავადებები, რომელიც შეიძლება რომ დაემართოს ადამიანს, ანუ ამ ორგანოებსაც ეხება ყველაფერი ეს ნებისმიერი. მაგალითად თქვენ ახსენეთ ინფექციები და ისიც თქვით, რომ სეზონიც ახლა უკვე ისეთი სეზონია, აცივდა, რომ ძალიან ასე ვთქვათ ხშირია ინფექციები. ინფექციები და არამარტო ინფექციები, აი რა ძირითადი სიმპტომები ახასიათებთ ზოგადად ამ ორგანოების დაავადებებს? ძირითადი სიმპტომები არის, ანუ ჩვეულებრივ რესპირატორული ვირუსული ინფექციის სიმპტომებია, იმიტომ რომ ეს ორგანოები არის პირველი, ანუ ინფექციის ასე ვთქვათ, პირველი ამ ინფექციის კერა, ხო, საიდანაც ეს ინფექცია აღწევს ორგანიზმში, ცხვირი ყელი და ცხვირი, ხო? ამიტომ სიმპტომები არის ჩვეულებრივი, აი გაცივების სიმპტომები, ან ვირუსული რესპირატორული ვირუსული ინფექციის სიმპტომები, ეს არის სურდო, ცხვირით სუნთქვის გაძნელება, ყლაფვის გაძნელება, ტკივილი ყლაფვის დროს, ხო, სიცხე, რა თქმა უნდა, ტემპერატურის მომატება, ნუ საერთო სისუსტე, ხო, ნუ და თუ ყურიც არის ჩართული ამ პროცესში, ყურის ტკივილი თავისთავად ან დაგუბება მხოლოდ, ხო, ეს ძირითადი სიმპტომები ეს არის. და ასე ვთქვათ, თქვენ ყურის დაგუბება ახსენეთ და ხშირ შემთხვევაში ხოლმე ამას მიაწერენ წნევას და ფიქრობენ, რომ ეს შეიძლება, არ ვიცი, მაღალი ან დაბალი წნევის ბრალი იყოს. ეს რამდენად, ასე ვთქვათ, დაკავშირშია ნამდვილად წნევასთან, თუ ეს იმის მანიშნებელია, რომ ჩვენ რომელიმე ინფექციურ დაავადებასთან გვაქვს საქმე? ყურის დაგუბება შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, გამოწვეული არტერიული წნევის ცვალებადობასთან, ხო, ან მაღალი ან დაბალი არტერიული წნევის, მაგრამ როცა ჩვენ გვაქვს სხვა სიმპტომები, აი ინფექციურ დაავადების, ხო, მაგალითად, და ძირითადად იწყება არა ყურის დაგუბებით, არამედ სხვა სიმპტომებით, მაგალითად ცხვირის სუნთქვის გაძნელების, სურდოთი, ყელის ტკივილი და მერე უკვე ცოტა ხნის მერე უკვე იწყება უკვე ყურის დაგუბება, ხო? და ნუ თუ ეს კავშირში ერთმანეთთან ეს სიმპტომები, ანუ სხვა სიმპტომებიც ახლავს ამ ყურის დაგუბებას, ამ რესპირატორული ინფექციას, ეგ უფრო უნდა ვარაუდოთ ეს მიზეზი ინფექციასთან დაავადებით. თუ არანაირი სიმპტომები მანამდე არ ქონდა ადამიანს რესპირატორული
ვირუსული ინფექციის, არც სიცხე არ ქონია, არც რაღაც სურდო და ასე შემდეგ. ესე იგი, ალბათ მიზეზი სხვა არის. არ არის აუცილებელი წნევა. შეიძლება ყურის რამე პრობლემა იყოს მხოლოდ ცალკე, მაგალითად გოგირდის საცობი ყველაზე ხშირი მიზეზი ყურის დაგუბებისა. ნებისმიერ შემთხვევაში თუ ეს ყურის დაგუბება არ გაუარ ადამიანს ხო, ნუ ან უფრო გაუცხლიათ მომიმართოს ექიმს, იმიტომ რომ ხშირად მართლა მომართავენ და ფიქრობენ, რომ ეს ყურის პრობლემაა და მე უკვე გასინჯოს შემდეგ გამოკვლევების შემდეგ, ნუ უკვე ვადასტურებთ, რომ არ არის ეს ყურის ბრალი, რაღაცა სხვა მიზეზები, მაგალითად წნევა დაბალი ან მაღალი, ან დაბალი გემოგლობინი, ანუ ანემია, ან სხვა რაღაც მიზეზები, რომელიც არანაირად არ არის უშუალოდ ხო ყურთან დაკავშირებული და ნუ უკვე ვურჩევთ იმ სპეციალისტის კონსულტაციას, რომელსაც ეს ეხება უფრო. თქვენ ახსენეთ სიმსივნეც, რომ ერთ-ერთი ყველაზე საშიში დაავადება. თუ არის შესაძლებელი, რომ აი სწორედ ამ ორგანოების ინფექციებმა გამოიწვიოს სიმსივნე, ან ყველაზე რთულ შემთხვევაში რა იწვევს სიმსივნეს და როგორ არის შესაძლებელი, აი რა დროს უნდა მივაქციოთ ამას ყურადღება, რა სიმპტომები აქვს და რაზე მიგვანიშნებს? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ყურცხვირის დაავადების ორგანოებიდან ყველაზე ხშირი ორგანო, რომელიც ავადდება სიმსივნით, ეს არის ხორხი. ეს არის იოგები. და ყველაზე ხშირი მიზეზია არის სამწუხაროდ წეველებისთვის, ეს არის სიგარეტის მოწევა. ეს არის დადგენილი, დადასტურებული მრავალი კვლევებით, რომ ძირთად შემთხვევებში 80-99% მიზეზის ეს არის სიგარეტის მოწევა. თან არ არის აუცილებელი, რომ თვითონ ადამიანი იყოს აქტიური მწეველი, შეიძლება იყოს პასიური მწეველი, ანუ იმყოფებოდეს იმ ადამიანთან გარემოშიც, მუდმივად ეწევა, ხო? მაგრამ ამ მიზეზთან ერთად სხვა მიზეზებიც შეიძლება იყოს მართლა, ну, მაგალითად ინფექციები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს უფრო ნაკლებად იწვევს სიმსივნეს, ვიდრე აი ეს მიზეზი, ხო, სიგარეტის მოწევა, ანუ რაღაც მავნე ჩვევები, ხო? ამიტომ რა სიმპტომები, ახლა ძირითადად სამწუხაროდ საქმე მაგაშია, რომ ხორხის მაგალითად სიმსივნე მაგიტომაც ძალიან გვიან დიაგნოსტირდება, იმიტომ რომ სიმპტომები ხშირად არ აქვს, მანამ სიმსივნე ძალიან არ გაიზრდება. იმიტომ რომ ზოგჯერ ლოკალიზაცია ისეთია, რომ არანაირ ჩილს არ იწვევს, მანამ სიმსივნე ძალიან არ გაიზრდება. მესამე სტადიამდე მანამ არ მივა ეს სიმსივნე და მე მკურნალობა ძალიან ძნელია და რთულია. Ну, ძირითადად ჩვენ ექიმს მოგმართავენ მაშინ, როცა არის უკვე ხმის შეცვლა, ჩახლეჩა ხმის, ხო, დისფონიის გამო და რომელიც არ გადის მაგალითად რაღაც ერთი თვე და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან სამწუხაროდ უკვე ხშირად არის დაგვიანებული ასე ვთქვა დიაგნოსტიკა ამ მომენტში, თუმცა მკურნალობის მეთოდები ძალიან განვითარებული ახლა ხორხის სიმსივნისაც და ზოგჯერ ძალიან კარგი შედეგს ეძლევა მესამე სტადიას დაშე განკურნებამდეც შესაძლებელია, რომ თუმცა უმჯობესი იქნება პრევენციის მიზნით ხშირად მიმართოთ ექიმს და რა თქმა უნდა, ვისაც აქვს რისკის ფაქტორები, მით უმეტეს ვის არის მწეველი, ხო, ჯობია რეგულარულად გაესინჯოს, მით უმეტეს თუ როდისმე ქონია ხმის პრობლემა, საერთოდ როდისმე თუ დაუკარგია ხმა, თუ ქონია ხმის რაღაცა ჩახლეჩვა და ასე შემდეგ, რომ მაინც მიმართოს ხოლმე ექიმს, აი უბრალოდ ნუ პროფილაქტიკის მიზნით. დიახ. ქალბატონი, ყელი, ყური, ცხვირი რამდენად მჭიდრო კავშირშია ეს ორგანოები ერთმანეთისგან და ერთის დაავადება რამდენად არის შესაძლებელი, რომ დანარჩენებს გადაეცეს და ასე შემდეგ. კი. მაგიტომაც აი ისტორიულად ასე ესე იგი აღმოჩნდა, რომ მიხვდნენ ექიმები, რომ ყური, ცხვირი და ყელი არიან ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში, ამიტომაც ერთ სპეციალობაში ასე შეერთეს ეს ორგანოები, მოითხოვა აი საჭიროება მას. ანატომიურად ძალიან ძალიან არიან დაკავშირებულები, ეს შეიძლება უცნაურად შეერთდეს, მაგრამ ასეა. Ну, ცხვირი თავისთავად და ყელი, ეს არის დასაწყისი სასუნთქი გზების და საყლაპავი ასე იგი მილის დასაწყისი, ხო? და ყურიც არის კავშირში ყურის ცხვირთან და ყელთან ევსტახის მილის მეშვეობით, ხო?
ამიტომ ანატომიურად არიან ძალიან დაკავშირებულები, ну, ფუნქციითაც, რა თქმა უნდა, და ამიტომ რადგან არიან დაკავშირებულები ანატომიურად, ხო, აი და ამიტომაც დაავადებები თავისთავად ერთით დაავადება აუცილებლად შესაძლებელია, რომ გამოიწვიოს მეორეს დაავადება. ხო, მაგალითად ჩვეულებრივი ხშირი მაგალითი სურდო ჩვეულებრივი შეიძლება გადაიზარდოს კურსანტება, შუა კურსანტებაში. რაც ძალიან ხშირია. დიახ. აი კურსანტება ახსენეთ თქვენ ქალბატონებმა და სწორედ კურსანტებაზე უნდა გიჭრათ, გარდა სურდოსი კიდე რა შეიძლება გამოიწვიოს ანთებითი პროცესები და რამდენად საშიშია ეს ადამიანის ჯანმრთელობისათვის. ყურისანთება ყველაზე ხშირი, ყველაზე ხშირი ალბათ ერთ-ერთი ხშირი მიზეზი არის ნამდვილად ცხვირის დანამატი წიაღების, ანუ სინუსიტი მაგალითად, ხო, დაავადებები, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ცხვირი და ყური არიან ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში. ასევე ყურის დაავადება შეიძლება, ну, უშუალოდ თვითონ ყურის გაცივების და გარედან, ხო, რაღაცა მიზეზების გამო მოხდეს, მაგალითად, ну, ჩვეულებრივად რაღაც ინფექცია მიაღწიოს ყურში, იმიტომ რომ ხშირია სოკოვანი დაავადება მაგალითად ყურის. ხო, ან იყოს მაგალითად გოგირდის საცობი, რომელიც როგორც უცხო სხეული დიდი ხანი და გამოიწვიოს გარეთა ყურს და მე შუა ყურის ანთება მაგალითად და ასევე სხვა მიზეზები ნებისმიერი იშვიათია, მაგრამ მაგალითად ნებისმიერი სხვა ადგილზე ყოფი კერა ინფექციური სისხლის მეშვეობით გადადიოდეს და გამოიწვიოს მაგალითად ლაბირინტიტი, ანუ შიგნითა ყურის ანთება. ეს იშვიათია, მაგრამ ესეც ხდება. Ну, дальше мизезები, ну, травмები ძალიან ხშირია, ხო, და ну, სიმსივნე ასევე, რა თქმა უნდა, ყურის სიმსივნეც არსებობს. იშვიათია, მაგრამ არსებობს ასეთი რამ. გარდა ყურის ანთებისა, ჩვენ ვისაუბროთ ხმის სასუნთქ სისტემაზე, ასევე ხმის იოგების პრობლემაზე. ანთებითი პროცესები აქაც როგორ ხდება, რამდენად საშიშია და ხმის იოგებზე რამდენად ახდენს გავლენას ეს ყველაფერი. ამ კუთხით როგორ უნდა მოვიქცეთ და რჩევებს მისცემთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? საშიში ესეც, იმიტომ რომ ესე იგი თუ იწება ყველაფერი ძირითადად ცხვირით და ყელით, ძირითადად თუ ინფექცია, ну, ამ ორგანოების დონეზე არ ჩერდება, ის მიდის უფრო ღრმად, მიდის ხორხში, მერე ტრაქეა არის ანატომიურად, მერე ბრონქები ჩვენ ვიცით და ფილტვები. ამიტომ ჩვეულებრივი სურდო შეიძლება გადაიზარდოს საბოლოოდ ფილტვების ანთებაში. Ну, მე ხლა ვისაუბრავ ჩემ სპეციალობას ეხება, ну, ხორხი მაგალითად, ლარინგიტი, ხო? ძალიან ხშირი დაავადება. ძალიან დისკომფორტს იწვევს, იმიტომ რომ ხმასთან არ დაკავშირებული პირდაპირ. ადამიანს შეიძლება სულ დაეკარგოს ხმა, საერთოდ ვერ ილაპარაკოს. რა გარკვეული პერიოდი, იმიტომ რომ ანთება ვითარდება უშუალოდ იოგებზე, რომელიც პასუხს აგებს ჩვენ ხმაზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და თავის დროზე მკურნალობა არის მნიშვნელოვანი, დროულად ამ ყველაფრის, რომ ეს ხმა დროულად დაუბრუნდეს ადამიანს ისეთი, როგორც ჰქონდა, ხო? დიახ. გარდა ანთებისა, საინტერესოა კვება რამდენად ახდენს გავლენას ხმის იოგებზე თუნდაც და რა რამდენად აუცილებელია, ასე ვთქვათ, სწორი კვება, ჰიგიენა ამავე დროს და ამ კუთხით რა რჩევებს მისცემდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? საერთოდ ეს ყველასთვის არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანისთვის, მაგრამ ძირითადად უნდა მიაქციონ ყურადღება ადამიანები, რომელიც უშუალოდ პროფესიასთან აქვთ მაგათ აი კავშირი ამ ხმას, ხო, ეს არის მომღერლები, ეს არიან რა თქმა უნდა მასწავლებლები, ჟურნალისტები, რა თქმა უნდა, ჩვენ ექიმებიც პირს ლაპარაკობთ აგერა ხმამის ჩამეხლიჭა თითქმის. ანუ მაგრამ ყველა აბსოლუტურად კვებას რაც შეეხება ხშირად მიზეზი შეიძლება გახდეს ხმის მაგალ დაკარგვის, ძალიან მწარე ცხარე საკვების მიღება, ძალიან ცივი ან ძალიან ცხელი საკვების მიღება. ხო, ну, ძირითადად რა თქმა უნდა მოყვ თქვი, აი რაღაც ხო მოწევა სიგარეთს, ასე შემდეგ შეიძლება უბრალოდ არ იყოს არანაირი სიმსივნე, მაგრამ ადამიანი იყოს მწევალი და ეს იწვევს ქრონიკულ ანთებას, ასე ვთქვათ, ქრონიკულ ლარინგიტს და
ისიც მიზეზი ხდება ხმის დაკარგვის, ანუ და ჰიგიენას რაც შეეხება, ანუ სწორი ჰიგიენა, ხო, სწორედ აი როგორ თქვა, საუბრის მართვა, ხო, ანუ ვირილი არ უნდა იყოს, ხო, არ უნდა ჩურჩულიც არ ვარგა პრინციპში, ხო, და რა თქმა უნდა რაღაცა პაუზები უნდა გავაკეთოთ ხოლმე, რა სულ რო ტვირთო დავტვირთოთ ეს ორგანო ჩვენი იოგები, ისინი დაიღლებიან ადრე თუ გვიან და თავისთავად ხმა შეგვეცვლება. Ну, айсен. Тех. Реза интересоа. А, заинтересоа ასევე ბავშვები რამდენად არიან რისკ ჯგუფებში, ძირითადად რა ასაკი და აი მშობლებმა რა უნდა გაითვალისწინონ. კი, ბავშვები არიან სამწუხაროდ არიან რისკის ჯგუფში, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ეს ორგანოები ყური ცური და ყელი არიან პირდაპირ, ესე იგი, ვირუსული ინფექციური დაავადებების მიზანი, ასე ვთქვათ, აი სადაც აღწევს ეს ინფექცია და ბავშვები ყველაზე ხშირად ალბათ ავადმყოფობენ ამ ინფექციებით, ხო, რესპირატორული ვირუსული ინფექციებით, რადგან არიან მრავალ ასე რიცხოვან გარემოში, ხო, ხო, ბაღში დადიან, სკოლაში დადიან, ბევრ ბავშვებთან, ადამიანებთან კონტაქტობენ და არიან მაგიტომ უფრო დაუცველები. თუმცა არსებობს აცრები, რომელიც იცავს ბავშვებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ინფექციას გენ სამწუხაროდ არა. ამიტომ აუცილებლად მშობელმა ალბათ უნდა მიაქციოს ყურადღება იმას, რომ ძალიან ძნელია, მაგრამ რომ მაინც კონტაქტი ნაკლები ქონდეს ბავშვს ავადმყოფ ბავშვებთან, ხო? და თუ მაინც ბავშვი გახდა ავად ვირუსული ინფექციის დაავადებით, გამოჯამთელდეს ბოლომდე და მერე უკვე, ხო, გააგრძელოს სწავლა და სიარული ამ მრავალრიცხოვან კოლექტივში. დიახ, რო არ გადაედო სხვას. ჩვენ ვსაუბრობთ ბავშვებზე, გარემოზე, თამაშზე და ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც თუნდაც თამაშის დროს ან უბრალოდ სახლში თუნდაც ბავშვებთან არა, უცხოური სხეულები, მათ შორის ასე ვთქვათ მცენარეები, სხვა სათამაშოები, ძივები თუ პატარა ასე ვთქვათ ნაწილაკები ხდება ან ყურში, ან ცხვირში ბავშვებს. ამ შემთხვევაში რას ურჩევდით ექიმებს, კიდე და მშობლებს, ალბათ დაინტერესდეს, როგორ უნდა მოიქცნენ და რამდენად საშიშია ეს ყველა ფერი ბავშვებს? ძალიან ხშირია, განსაკუთრებით. ალბათ თქვენც მოგმართავდნენ ბევრი ასეთ პაციენტის კეთებს. ძალიან ბევრი. და ზოგჯერ ისეთ რაღაც უცნაურ რაღაცას გამოვიღებ ხოლმე ცხვირიდან და ყურიდან, რომ მეც კი მიყვირს, რომ ასეთი რაღაცა როგორ მოვიდა ბავშვი, რომ ჩაედო. ხო. და საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა. აი თითქოს რაღაც გამეცინა, მაგრამ თავის გართულებებიდან გამომდინარე, რაც შეიძლება გამოიწვიოს ამ ცოცხლობა, ძალიან საყურადღებო თემა. ცალკე შეიძლება ამ თემაზე ვისაუბროთ. თავი ის არის, რომ ბავშვები, ძირითადად პატარა მცირე ასაკის ბავშვები, ხო, 5 წლამდე, შეიძლება რაღაც ჩაედო ყურში ან ცხვირში, მშობელმა უნდა იყოს ყურადღებით. აი ეს არის მთავარი მშობლის ფუნქცია, რომ ყურადღება მიაქციოს. პირველ რიგში რო არ ჩაიდოს, შეეცადოს, რომ ამას მიაქციოს, მაგრამ თუ მოხდა ეს და თუ დაინახა დროულად მიმართოს ექიმს. არ ეცადოს არანაირ თვითონ გამოუღოს. მაქსიმუმ რა შეიძლება თუ ცხვირში ჩაიდო ბავშვმა, რომ თუ იცის გამოხოცო ბავშვმა, ხო? ცხვირის აი გამოიხოც, მაგ თუ არ გამოდის, არ ეცადოს თვითონ არ ეს შემთხვევაში გამოუღოს ან ცხვირიდან ან ყურიდან. ძალიან საშიშია. ყურიდან შეიძლება დაუზიანოს ყური. დიახ. ან თვითონ შობელმა რაღაც რაცაც რითაც ცდილოთ ამოიღო, ან და ამ თვითონ უცხოელმა ცხვირიდან კიდე შეიძლება უფრო ღრმად გადავიდეს, ძირითადად მოდიან უკვე. უფრო გართულო სიტუაციაზე. მოდიან უკვე, როცა უკვე ეცადნენ თვითონ, არ გამოუვიდათ, გადავიდა ძალიან ღრმად და ექიმსაც უჭირს მე ამოღება, ხო, თავისთავად, მაგრამ საშიში ამითაც შეიძლება ისე ღრმად გადავიდეს, რომ გადავიდეს სასუნთ გზებში, გამოიწვიოს ობსტრუქცია, ხო, სუნთქვის ანუ აპნოე, ხო, ჩაკეტვა, ხო, და ეს შეიძლება ძალიან ცუდ შედეგამდე მიგუყვანოს, ამიტომ ძალიან საშიშია. დიახ. მე მინდა ისევ ჰიგიენას დაუბრუნდეთ. ჩვენ ვსაუბრობდით ხმის იოგების სასუნთ გზების ჰიგიენაზე, თუმცა არ გვისაუბრია უშუალოდ ყურის ჰიგიენაზე. ძალიან საინტერესოა, მივცეთ რჩევები ყურის წმენდაზე თუნდაც, აი როგორ უნდა მოხდეს ყურის წმენდა სწორედ იმისათვის, რომ ჩვენ არ დავიზიანოთ თუნდაც ყურის
მხარდა ნაწილები, რასაც ეძახიან, ეს არის სამედიცინო ნაზე ზუსტად. კი, ასე შეიძლება რომ ვთქვა, დაფისაპკი სწორედ თქვი ამაგას. დე. ანუ ყურის ტუალეტი არის ძალიან რა უბრალო რამე, ძალიან ადვილი რამე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და სამწუხაროდ ბევრმა არ იცის როგორ სურათ უნდა ეცმინდოს ყური, აი მე ეს მიყურს და არ ვიღლები, ყოველდღე მიწევს ამაზე საუბარი პაციენტთან, მაგრამ არ ვიღლები რომ აუხსნა განსაკუთრებით შობლებს, ვისაც პატარა ბავშვი ვიყავით, იმიტომ რომ შობლები უწმინდავენ ყურს ბავშვს და მოდიან, ხო? და ესე იგი ალბათ ისე მე გამებრაზდებიან აი ეს ბიზნესმენები ვინც უშვებს ამ ჩხირებს ასე წოდებულ ყურის ჩხირებს მაგრამ მე ყველას მოუწოდებ არავით შემთხვევაში არ გამოიყენოს ეს ჩხირები ყველა მიხვდა ალბათ რაზეც მე ვლაპარაკობ ბამბის ჩხირები ხო ყურის გამოსაწმენდად იმიტომ რომ ეს ჩხირები არ არის საერთოდ არც ყურის გამოსაწმენდად მოგონილი არც ცხვირის გამოსაწმენდად მოგონილი ერთ გადაცემაში მოვისმინე ბოდიში მე ვუხდი რომ ეს არ არის ყურის არის ცხვირის არც ცხვირის არ არის ეს არის კოსმეტიკური რაღაც წარბების შეიღებო ზედმეტი მანიკური მოვიშორო და ასე შემდეგ ამ მიზნისთვის მოგონილი მაგრამ ალბათ მე საჭირო გახდა რეკლამა რო ეყიდათ უფრო კარგად და მოიგონეს რომ ეს არის ყურის ჩხირები და ადამიანები ფიქრობ რადგან არსებობს ყურის ჩხირი ასე მე ვფიქრობ ლოგიკას ესე იგი ყურები უნდა გამოივიწმინდო და შედეგი ის არის სამწუხარო რომ ყველაზე ხშირი მიზეზი და ჯერ ყველაზე ხშირი დაავადება რომელსაც მოგმართავე მე პირადად ეს არის გოგირდის საცობი ყურში ყველაზე ხშირი დაავადება და ყველაზე ხშირი მიზეზი არის ყურის ჩხირის გამოყენება იმიტომ რომ როგორი ადამიანს როის იწმინდავს ყურს სინამდვილეში ყურს ვერ იწმინდავს ის ძალიან მსხვილი არის ეს შხირი ბამბა ხო და გოგირდი შეყავს უფრო ღრმად ისეთ ადგილას რომელიდანაც გოგირდი ვერ გამოდის სინამდვილეში ყურს არ უნდა გამოწმენდა არ ჭირდება ღმერთმა ისე მოიგონა ყველაფერი ჭკვიანურად რომ არ ჭირდება ადამიანს არანაირი საშუალება რომ ყური გამოიწმინდოს, წარმოიდგინეთ, ადრესატი იყო ჩხირები, ხო, ეს ყურის ჩხირები და ჩვენ წინაპრები როგორი წმინდავდნენ ყურებს, მაგრამ საცობები დარწმუნებული ვარ, ნაკლებად აწუხებდათ. იმიტომ რომ არის ასე მოწყობილი ყური, რომ ღეჭვის დროს, ლაპარაკის დროს, ეს სახსარი, ქვედაყბის სახსარი რომ მოძრაობს, ის გოგირდს ბუნებრივად გამოყოფს გარეთ და ეს გოგირდი გამოდის გარეთ ისეთ დონეზე რომ ჩოლებრივი თითით ნეკატით ადამიანს შეუძლია რომ მოიწმინდოს ნუ მაქსიმუმ გამოიყენოს პირსახოცი ან წვრილად შეიძლება ურჩე მაინც და მაინც თუ გინდათ რომ რაღაცით გამოიწმინდოთ კი ბატონო აიღეთ 1 სანტის ღერი დაახვით წვრილად ბამბა და 1 სანტიმეტრი მაქსიმუმ სიღრმეზე გარედან კედლებზე გამოისვით ერთხელ ორჯერ კვირაში გაჩნიხლა როგორც ვის როგორი სიჭარბე აქვს ზოგიერთს ესეც ინდივიდუალურია თან საქმე იმაშია რომ რაც უფრო ხშირად იწმინდავს ადამიანი ყურს იმით უფრო აღიზიანებს ამ გოგირდის ჯირკვლებს და გოგირდი უფრო მეტია დე გამიგეთ და მე საცობი უფრო ექნება და ექნება და მე რომ მოდიან ჩემთან აი მე ყური გამოვირეცხე და კიდე საცობი შემეკნა და აბრალებენ ყურის გამორეცხვას და არა და ყურის გამორეცხვა არაფერს შუაში უბრალოდ ისე ვისე აგრძელებენ არასწორად ყურის გამოწმენ და ისე ვისე ჭირდებათ ყურის გამორეცხვა თორე ყურის გამორეცხვა ერთ-ერთი მეთოდი გოგირდის საცობის ეს არანაირად არ არის მიზეზი ამ გოგირდის საცობის არანაირად ჩვენი საერთოდ რო ყვეიწურება ქალბატონო ამიტომ ბოლო კითხვებს დაგისვამთ ძალიან საინტერესო ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში სეზონურობაზე რომ ყურის ცხვირის და ყელის დაავადებები გაზამთარშიც ზამთრის პერიოდშიც მწვავდება თუმცა არა მარტო ზამთრის პერიოდში რომელი სეზონია ასე ვთქვათ ყველაზე ესეთი გამძაფრების ჩვენ დაავადებებში არ არის სეზონი ასე ვთქვათ აი ყველა სეზონს აქვს თავისი უბრალოდ სპეციფიურობა მაგალითად ზაფხულში იყო ძალიან ბევრი ხო გარეთა ყურისანთებები იმის გამო რომ ბანაობდით ზღვაში და ასე შემდეგ ხო ან ისე მდინარეში იყო და გაცივებები იყო და ну მაინც უფრო ალბათ რადგან ახლა მოდის ზამთარი და შემოდგომაა უკვე და იმუნიტეტი დასუსტებულია და ისე იგი უფრო მატულობს ახლა ვირუსული დაავადებების სიხშირე ალბათ უფრო ახლა რა თქმა უნდა უფრო სეზონი იქნება ახლა რა თქმა შემოდგომა და ზამთარი მაგრამ არც მე ძალიან მაინც და მაინც კონკრეტული სეზონურობა არ ახასიათებს მაინც და მაინც ამ დაავადებას არა მაინც და მაინც ასეთი ძალიან კონკრეტულია რომ უბრალოდ აკავშირშია რა თქმა უნდა თუ არის პიკი ვირუსული დაავადებების რა თქმა უნდა ჩვენ დაავადებების ყელყურწყლის მატულობს და თუ რო კავშირშია უშუალოდ დიახ
პირველი სწორედ ცხვირში, ყურში თუ რა თქმა უნდა ზე ხდება, მოხდება ასე ვთქვათ, ეს არის პირველი დაცვა ორგანიზმის ამ ვირუსული ინფექციებისგან, რომ უფრო ღრმად არ მიაღწიოს და პირველი არ ვინც იღებს დარტყმას, ასე ვთქვათ, ამ ვირუსული ინფექციებისგან. ეს ორგანოებია სწორედ. და საინტერესოა, ბოლო კითხვას დაგისვამთ, მკურნალობის რაგზებით, რაგზებით მკურნალობთ უფრო სწორედ ამ დაავადებებს და ჩვენთან ახალციხეში რით არის შესაძლებელი იმისა, რომ ვიმკურნალოთ ყელზე, ყურზე, მწყერზე. Ну, методები ძალიან მრავალფეროვანია, მაგრამ ძირითადად არის, რა თქმა უნდა, медикаментозури, ანუ წამლებით, ხო? რა თქმა უნდა, მე არა ვარ წინააღმდეგ ხო ფიტოთერაპიის, მაგალითად ძალიან ხშირად ვიყენებთ ჩვენ, ძალიან ხშირად, მაგრამ აი ზოგი არის ესეთი რაღაცა, აი შინაურული მეთოდები, რომელიც მეუღებელია, რა თქმა უნდა. იმიტომ შინაურულ მეთოდებში აი რა იგულისხმება? შინაურულ მეთოდებში იგულისხმება მაგალითად ყურის ტკივილი ძალიან ხშირი. რატომღაც შინაურული მეთოდი არის წყერის ქონის ჩაწვეთება, ხო, გამთბარი ქონის, მაგრამ ეს არის მეუღებელი მაგალითად, იმიტომ რომ ეს ქონი მე შიგ როგორც სანთელი მაგრდება, აკეთებს აქვს, საცობს და ის არანაირი თავისი არანაირ გზით არ გამოდის, მხოლოდ გამორეცხვით და მე სამომავლოდ შეიძლება გამოიწვიოს რაღაც გართულებები და აი ესეთ რაღაც, რომელსაც არ აქვს არანაირი, ასე ვთქვათ, ხალხური მეთოდებით რომ მკურნალობენ ხოლმე სახლის პირობებში. სახლის პირობებში კი ექიმის აი რჩევის გარეშე მე ვამბობ, თუ მაგალითად მცენარეული გვირილის გინდა ცაცხვის ჩაი, ხო, მშვენიერ კიბატონო მიირთვან, მალინის ასევე ჩაი, ხო, ას კიბატონო შეიძლება, ანუ რაც ლოგიკურია და ასე ვთქვათ სასარგებლოა, ის უნდა ვიხმაროთ, რომ წამლები მივიღოთ ნაკლებად, როცა ის აუცილებელია და საჭირო. მე ამის მომხრევარ და საერთოდ ექიმები ამის მომხრეები არიან, რომ წამლები რაც შეიძლება ნაკლებად მიიღოს ორგანიზმი, თუმეტეს ბავშვმა. მაგრამ არის ხომ შემთხვევაში, რომ აუცილებელი მაგის გარშე ვერანაირად ვერ დავეხმარეთ, როგორც აუცილებელი ანტიბიოტიკების დანიშნა, მაგრამ ამაზეც მინდა ყურადღება აუცილებლად მივაქციო მაყურებლის და მსმენელის, რომ არავითარ შემთხვევაში არ მიიღოს ანტიბიოტიკი, არანაირი, არც სუსტი, არც ძლიერი ექიმის დანიშნულების გარეშე. აფთიაქშიც კი არ მივიდეს მაგით, აი ანტიბიოტიკს მე ხშირად შევდი, როცა შევდი აფთიაქში და ხშირად გვერდზე მაგალითად ხო ხوارია მეორე ფარმაცევტი და მიმართავს მაგალითად ნუმშობელი, რომ აი რა შეიძლება ბავშვს ეს აწუხებს და რას მომცემ, ანუ მკურნალობს აფთიაქში. ფარმაცევტები არ არიან ექიმი, ძალიან დიდ პატივისცემ, მაგრამ არიან ხო ექტივები. იმიტომ ეს იქნება პირდაპირ ექიმის რეკომენდაციით სარგებლობა და სწორედ ამის მიხედვით იმკურნალო. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის, გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ოტორინოლარინგოლოგი ნინო ლომიძე იყო სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი, ჩვენი გადაცემის სტუმარი და საინტერესო რჩევებიც მოგცა. მე კი უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს, ისევ ამ სტუდიაში, ამავე ტალღაზე FM 97.5-ზე და ისევ სამხრეთის კარიჭის გვერდზე სკენიუჩიზე შეგიძლიათ ნახოთ ვიდეო ვერსია ჩვენი გადაცემის. ჩვენ მომავალ კვირაში ახალი თემით და ახალი სტუმრით დაგებრუნდებით. ნახვამდის.